ბავშვობას ვიწყებთ ინფორმაციით, რომელიც კურიერისთვის ხდება ცნობილი. ირკვევა, რომ ნაციონალური მოძრაობის ლიდერებსა და საომე ზურაბიშვილს დავალება მიუვიდათ, როგორც თავად საუბარში აცხადებენ მათი დიდი მეგობრებისგან, რომ ხვალ 26 მაისს ერთიანი პლატფორმის შესახებ მემორანდუმი გამოაქვეყნონ და პოლიტიკურ პარტიებს ამ დოკუმენტებზე ხელმოსაწერად გარკვეული ვადა შესთავაზონ. მემორანდუმში იქნება სხვადასხვა პუნქტები, მათ შორის ერთ-ერთი ერთიან საარჩევნო სიას შეეხება. სწორედ ის არის ერთადერთი პუნქტი, რასაც საომე ზურაბიშვილი და ნაციონალური მოძრაობის ლიდერები, ასევე გიორგი გახარია და მამუკა ხაზარაძე ამბობენ, რომ ამ ეტაპზე ასეთი პუნქტის ჩაწერა მემორანდუმში ყველასთვის დამაზიანებელი იქნება. საზოგადოება ამისთვის ბოლომდე შემზადებული არ არის და ეს უნდა მოხდეს უშუალოდ საარჩევნო სიების წარდგენის წინადღეებში. აქედან გამომდინარე, შესაძლებელია მემორანდუმიდან ამ ეტაპზე საერთო სიის პუნქტი ამოიღონ. უფრო მეც, ლელა ჯავახიშვილი გვეტყვის, რომელიც უერთდება ეთერს. ლელა, კიდევ რა დეტალები ხდება ცნობილი კურიერისთვის? და ჩვენი ინფორმაციით, ერთიანი პლატფორმის შესახებ მემორანდუმი, რომელზეც მუშაობენ ნაციონალური მოძრაობა და საომე ზურაბიშვილი, უნდა გამოქვეყნდეს. სწორედ ხვალ ჩვენი წყაროს მოწოდებული ინფორმაციით, ეს არის დავალება, როგორც თავად უწოდებენ დიდი მეგობრებისგან, რომ დოკუმენტი გასაჯაროვდეს სწორედ დამოუკიდებლობის დღეს. მასში ასახული იყოს კონკრეტული სამი პუნქტი, თუმცა ჩვენივე ინფორმაციით ამ პუნქტებს შორის არის ერთი, რომელზეც პარტიები ამდრომდე ვერ თანხმდებიან. აპირებენ, რომ შესთავაზონ პოლიტიკურ პარტიებს გარკვეული ვადა ამ დოკუმენტის ხელმოსაწერად, რაც შეეხება უშუალოდ პუნქტებს. ერთ-ერთი პუნქტი შეეხება სწორედ ერთიან საარჩევნო სიას. ეს არის ერთადერთი პუნქტი, რომელზეც ზურაბიშვილი და ნაციონალური მოძრაობის ლიდერები, ასევე გიორგი გახარია და მამუკა ხაზარაძე ამბობენ, რომ ამ ეტაპზე ასეთი პუნქტის ჩაწერა მემორანდუმში ყველასთვის დამაზიანებელი იქნება. საზოგადოება ამისთვის ბოლომდე შემზადებული არ არის და ეს უნდა მოხდეს უშუალოდ საარჩევნო სიების წარდგენის წინადღეებში. ასეთია ჩვენი ინფორმაციით მათი პოზიციები. აქედან გამომდინარე, შესაძლებელია მემორანდუმიდან ამ ეტაპზე საერთო სიის პუნქტი ამოიღონ. რაც შეეხება სხვა პუნქტებს, მათში შეტანილია სხვადასხვა დათქმები, რომ არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში უნდა შექმნას ერთწლიანი დროებითი მთავრობა, პარლამენტმაც უნდა იფუნქციონიროს მხოლოდ ერთი წლით და მომდევნო საპარლამენტო არჩევნები ჩატარდეს თვითმმართველობის არჩევნების პერიოდში. მანამდე კი მთლიანად უნდა გადალაგდეს და გაიწმინდოს პოლიცია, სუსი პროკურატურა, სასამართლო, საჯარო სამსახურები, ცენტრალური საარჩევნო კომისია და ასე შემდეგ. ჩვენ დავუკავშირდით ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებს, რომლებიც აპირებენ, რომ ამ დოკუმენტს ხელი მოაწერონ. მათი ნაწილი გარკვეულწლად ადასტურებს ინფორმაციას, რომ ეს მემორანდუმი სწორედ ხვალ გასაჯოროვდება. ამბობენ, რომ საომე ზურაბიშვილს ექნება ძალიან საინტერესო გამოსვლა. საქართველოს პრეზიდენტი აპირებს, რომ საზოგადოება შესთავაზოს ერთგვარი პოლიტიკური მემორანდუმი, რაც უნდა იყოს საფუძველი ერთიანი ეროვნული კონსენსუსისა აი ამ ძირითად საკითხებზე, რამაც უნდა გააერთიანოს დღეს საქართველოს ბრძოლა თავისუფლებისთვის. ეს არის ზოგადი პოლიტიკური შინაარსობელიც, რამდენად შემცობელი ხება შეტაღაცებს, როგორც კანონის უზენაესობა, სისტემური რეფორმები, ევროატლანტიკური ინტეგრაცია, ანუ ძირითადი პოლიტიკური პრინციპები, რომლის ირგვლივაც შესაძლოა, რომ ახალი ეროვნული კონსენსუსი შეიქმნას. და ჩემს დაუცილებელიც არის, რომ ამ საკითხებზე იყოს კაფეორული კონსენსუსი. ყავდა მოუკიდებლობის დღეა და პრეზიდენტს აქვს ღონისძიება და თქვენთვის საინტერესო და ფიქრობ არა მხოლოდ თქვენთვის, ბევრისთვის საინტერესო მნიშვნელოვან საკითხებს სხვა მოისმენ. მემორანდუმი არ ვიცი, მემორანდუმი არ არის, მაგრამ პრეზიდენტს ექნება საინტერესო გამოსვლა. ჩვენთვის ცნობილი ხდება, რომ ამ ეტაპზე მიმდინარეობს მაქსიმალურად მუშაობა იმაზე, რომ დაიხვეწოს ეს დოკუმენტი, რათა ამან არ გამოიწვიოს გაღიზიანება ოფიციალურ ინსტიტუტებში, რომელზეც იყო საუბარი ჩვენს ინფორმაციაში, ასევე საზოგადოებაში, ასევე მიდის მსჯელობა იმასთან დაკავშირებითაც, უნდა მიეთითოს თუ არა ერთიანი სიის საერთო კანდიდატად თავად საომე ზურაბიშვილი. რაც შეეხება პრემიერობის კანდიდატებს, რაც მემორანდუმში მითითებული არ იქნება, განიხილებიან როგორც ცნობილი მამუკა ხაზარაძე, ნიკა გვარამია, გიორგი ბაშაძე, არ გამორიცხავენ სხვა კანდიდატის არსებობასაც. საომე ზურაბიშვილის მხრიდან კონსულტაციებს პარტიებთან ოფიციალურად აწარმოებს, როგორც ცნობილია, ეკაბესელია, ასევე არიან სხვა პოლიტიკოსებიც, თუმცა ყველა ხელმომწერი პარტიის ვინაობა ჯერჯერობით არ არის დასაბუთებული. მადლობა. მემორანდუმის დეტალებზე საუბრობდა ლელა ჯავახიშვილი.